საქართველო მალე იზეიმებს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან 100 წელს. სოფლიოს ქვეყნების უდიდეს ნაწილში ეს უმთავრესი დღესასწაულია და ერს სახელმწიფოებრიობის, სუვერენიტეტისა და თავისუფლების იდეის გარშემო აერთიანებს. დედამიწასავით მრავალფეროვანია დამოუკიდებლობის მოპოვებასთან ან გამოცხადებასთან დაკავშირებული მოვლენები, განსხვავებულია თარიღები. სახელმწიფოების ნაწილი სუვერენიტეტი მხოლოდ 10 წლეულებს ითვლის, ნაწილისა კი საუკუნეებს. დამოუკიდებლობის დღე ძირითადად უცხო ტომელების ბატონობისგან გათავისუფლებას უკავშირდება, თუმცა არსებობენ სახელმწიფოები, რომლებიც თავისსავე ქვეყანაში მართველობის ერთი ფორმიდან მეორეზე გადასვლას ზეიმობენ. არის ისეთი სახელმწიფოც კი, რომელიც დამოუკიდებლობის საზეიმო დღეს საკუთარი იმპერიის დანგრევას უკავშირებს და პარალელურად ამავე იმპერიის აღდგენას ცდილობს. საქართველოს პირველი რესპუბლიკის გამოცხადების 100 წლებთან დაკავშირებით კვირიაკე გთავაზობთ ახალ რუბრიკას დამოუკიდებლობის დღე, თუ როგორ მოიპოვეს დამოუკიდებლობა სახელმწიფოებმა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. განსაკუთრებით საინტერესოა შვეიცარიის, როგორც სახელმწიფოებრიობის, თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის ერთგვარი სიმბოლოს ისტორია. შვეიცარია იშვიათი გამონაკლისია, რომლის დამოუკიდებლობის ათვლად შორეულ შუა საუკუნეებში იწყება და ასწლეულების განმავლობაში ფაქტობრივად არ შეწყვეტილა. 1291 წელს სამმა კანტონმა, ურმა, უნტერვალდენმა და შვიცმა სამხედრო ალიანსი შექმნა, რომელიც მარადიული კავშირის სახელით არის ცნობილი. ხელშეკრულება 1 აგვისტოს გაფორმდა და სწორედ ეს თარიღი მიიჩნევა შვეიცარიის დამოუკიდებლობის გამოცხადების დღედ. ეს არის თავისუფლების იდეის გარშემო გაერთიანებული მცირერიცხოვანი ხალხის გმირობით, თავგანწირვითა და გამარჯვებებით სავსე ისტორია. შემორჩენილია 1291 წლის 1 აგვისტოს სამ კანტონ შორის გაფორმებული ხელშეკრულება. ამ ისტორიულ უძველეს საბუთს სპეციალური ექსპერტიზა ჩაუტარდა და მისი ავთენტურობა დადასტურდა. თავისუფლებისთვის ბრძოლის ამ ეპოპეას აღწერს შუა საუკუნეების ეპოსი, თქმულება ვილჰელმ ტელზე, რომელიც მსოფლიო ლიტერატურის ძეგლია და ამავდროულად არაერთ საინტერესო ისტორიულ ფაქტს ინახავს. ვილჰელმ ტელს შვეიცარიელების რობინ ჰუდსაც უწოდებენ, რადგან შესანიშნავი მოისარი იყო, რომელმაც ტყეს შეაფარა თავი. თუმცა მისი ამბავი გაცილებით ახლოს არის ისტორიულ სინამდვილესთან და ამასთანავე ვილჰელმ ტელი პოლიტიკური ფიგურაც გახლდათ. შვეიცარიის მოსახლეობის მთავარი მოწინააღმდეგე ჰაბსბურგების დინასტია და მაშინდელი ევროპის ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფოები, საღვთო რომის იმპერია და ავსტრია იყვნენ. თუმცა თავისუფალი კანტონების გაერთიანებას ბრძოლა უწევდა საფრანგეთთან, ასევე საოისა და მილანის საჰერცოგოებთანაც. პირველი დიდი გამოცდა, რომელიც თავისუფალი ხალხის მიერ შექმნილმა კონფედერაციამ გაიარა, მორგარტენის ბრძოლა გახდა, რომელიც 1315 წლის 15 ნოემბერს გაიმართა. ლეოპოლდ პირველმა ჰაბსბურგების დინასტიიდან შვეიცარიის კანტონების წინააღმდეგ სადამსჯელო ექსპედიცია მოაწყო. ლეოპოლდ პირველის არმია 10000 მეომარს ითვლიდა, მათ შორის ბრწყინვალედ შეიარაღებული რაინდების კავალერიას. შვეიცარიელებმა სრული მობილიზაცია გამოაცხადეს, თუმცა მხოლოდ 1300 მეომრის შეკრება მოახერხეს. თავისუფალი კანტონების მცირერიცხოვან ჯარს ვერნერ შტაუფახერი სარდლობდა შვიციდან. შტაუფახერმა ბრძოლის თავდაცვითი ტაქტიკა აერჩია და ავსტრიელთა მძიმედ შეჭურული კავალერია თანდათან შვეიცარიის ხეობებში შეიტყუა. საკუთარ სამხედრო უპირატესობაში დარწმუნებულმა ავსტრიელებმა შვეიცარიელების მცირერიცხოვან რაზმს საუკეთესოდ აღჭურვილი რაინდების ავანგარდი დაადევნა. ძირითადი არმია კი რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მოდიოდა. მორგარტენის ვიწრო ხეობაში ავსტრიელების ავანგარდს გზა ჩახერგილი დახვდა და შვეიცარიელების პარტიზანული რაზმები მათ ყოველ მხრიდან მოულოდნელად დაესხნენ თავს. ძიმი აბჯროსანი რაინდები შვეიცარიელების მობილური რაზმების წინააღმდეგ უმწეო მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ვიწრო ჩახერგილ ხეობაში გადაადგილებას ვერ ახერხებდნენ და ერთმანეთს ხელს უშლიდნენ. ტყიდან ისრების წვიმა მოდიოდა. შემდეგ ხელჩართული ბრძოლა გაჩაღდა, სადაც ავსტრიის საუკეთესო რაინდები თავისუფალი მოქალაქეების მცირერიცხოვანი რაზმების მსხვერპლი გახდნენ. იგივე ბედი ეწია ავსტრიელთა არმიის ძირითად ნაწილს. ეს ლეგენდარული ბრძოლა შესულია მსოფლიოს მრავალი ქვეყნის სამხედრო სასწავლებლების პროგრამაში, როგორც 10-ჯერ რიცხვრავალ მტერზე ტაქტიკური უპირატესობის შესანიშნავი მაგალითი. იმ ეპოქის მემატიანე და თვითმხილველი იოან ვინტერტური ბრძოლას ასე აღწერს. ჰერცოგ ლეოპოლდის რჩეული რაინდები ცხრებივით უმწეონი იყვნენ. ალებარდებითა და ნაჯახებით შეიარაღებული ფეხოსნები ავსტრიელთა კავალერიას მუსრს ავლებდნენ. შვეიცარიელების თავდადება და მისხანება იმდენად დიდი იყო, რომ ავსტრიელთა არმია შიშისგან უმოქმედო გახდა. ბევრი ტბაშიც კი გადახდა, რადგან გააფთრებული შვეიცარიელების ალებარდებისგან სიკვდილს წყალში დახჭობა ამჯობინა.
Morgartentan მოპოვებული ბრწყინვალე გამარჯვება ახალ დაარსებული კონფედერაციისთვის უდიდესი მნიშვნელობის აღმოჩნდა. შვიდს, სურსა და უნტერვალდენს მალე სხვა კანტონებით შეუერთდნენ და შვეიცარია პატარა, თუმცა ძლიერ, თავისუფალ და ანგარიშგასაწევ სახელმწიფოდ იქცა.